რუსთაველის რკალზე პოლიციის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. ოპელის ფირმის მანქანა ველოსიპედით მოსიარულეს დაეჯახა, თუმცა ინციდენტის გამო გზაზე საავტომობილო მიმოსვლა არ შეწყვეტილა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად ველოსიპედისტი მსუბუქად დაშავდა. დაზარალებული საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების სამსახურის მიერ ფოთის ცენტრალურ კლინიკურ საავადმყოფოში იქნა ჰოსპიტალიზირებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მომხდარ ფაქტზე ადმინისტრაციული საქმის წარმოება მიმდინარეობს.